უკრაინაში რუსეთმა აჩვენა, რომ მეგრეთ წოდებული ქაღალდის ვეფხვი ამ სიტყვებით მიმართავს ამერიკელი კონგრესმენი ადამ კინზინგერი საქართველოს მოქალაქეებს და ამბობს, რომ დიმიტრი მედვედევის მიერ გაკეთებული განცხადების მსგავსი ტექსტების ქართველებს არ უნდა ეშინოდეთ. კინზინგერი ამერიკის ხმასთან ინტერვიუში ამბობს, რომ რუსეთისგან საფრთხე შეიძლება არსებობდეს, თუმცა საქართველომ ძლიერი პასუხი უნდა გასცეს. ის მოუწოდებს საქართველოს მოქალაქეებს იყვნენ მიზანმიმართულები, უარი თქვან საბჭოთა კავშირზე, უარი თქვან რუსეთზე. შეგახსენებთ, რომ რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილეს დიმიტრი მედვედევის ოფიციალურ გვერდზე სოციალურ ქსელში გასულ კვირას გავრცელდა ტექსტი, რომელშიც მედვედევი წერდა, რომ საქართველო, როგორც ქვეყანა რუსულ იმპერიაში გაერთიანებამდე არ არსებობდა და რომ ის კვლავ თავისი ჩრდილოელი მეზობლის ნაწილი უნდა გახდეს. ამერიკელი კონგრესმენი ამბობს, რომ ამგვარ განცხადებებს რუსები შიშის გამო აკეთებენ. მიზეზი, რადგანაც ამბობ, რომ ახლა თქვენ არ უნდა გეშინოდეთ, ზედმეტად ისაა, რომ უკრაინაში რუსეთმა აჩვენა, რომ ეს ეგრეთ წოდებული ქაღალდის ვეფხვია. ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოსთვის საფრთხე არ არსებობს. საფრთხე ნამდვილადაა, მაგრამ ქართველებმა რუსეთს ძლიერი პასუხი უნდა გასცენ და თქვან: ჩვენ განსაზღვრული გვაქვს, რომ საკუთარი თავის პატრონები ვიყოთ. ჩვენ შეგვიძლია, რომ კარგი ურთიერთობა გვქონდეს მეზობელთან, მაგრამ მოწოდებული ვართ, რომ დამოუკიდებლები და სუვერენულები ვიყოთ. როდესაც რუსები ასეთ განცხადებას აკეთებენ, ისინი ამას შიშის გამო ამბობენ.